მომეწონა ვიხალისე როგორც არის. პირველი შემთხვევა ეს იყო, როცა მივიღე. სინანულის განცდა არ მქონია, რა ვიცი, გავერთე. მიზეზი რატომაც გამოჩნდა და თავი იჩინა და რატომაც მე გადაიზარდა რაღაცაში იყო ის, რაც მე მგონი ყველას აწუხებს, უბრალოდ ჩემში ცოტა უფრო მძიმედ იყო შფოთვა, რა, უფრო ხალხთან ურთიერთობის შფოთვა. ჰავდა პირველად, როგორც ალბათ ფაქტობრივად ყველაფერ უმრავლესი ნიფეროზე დამოკიდებული ადამიანისთვის, ჩემთვის ფაქტობრივად მხოლოდ ბადებითი თუ მახსოვს, ანუ შფოთვა გამიქარწყლდა. მიუხედავად იმისა, რომ CNS დეპრესანტებს ვიღებდი, რომელიც წესით პირიქით გადუნებს, პირიქით ენერგიაზე ვიყავ, იმიტომ რომ შფოთვისგან ენერგია არ მეცლებოდა, პირიქით სოციალიზაციის ხასიათზე და გარეთ გასვლის ხასიათზე და თუნდაც ფიზიკური აქტივობის ხასიათზე ვიყავ, ეგეც გიქმნის ამ ილუზიას, რომ ვირა კარგია. მარიხუანასაც მოვიხმარდი, ანუ ყოველდღიურ რეჟიმში ვეწეოდი აბსოლუტურად, დღეში 3ჯერ ალბათ. მარიხუანასაც რეალურად მართლა არის რაღაცა კარი ბიჭი თუ შესასვლელი, იმიტომ რომ ეწევი და მე აღარ მოგწო, აღარ გაკმაყოფილებს მეტი გინდა, იმიტომ რომ იმ შეგრძნებებს აღარ გაძლევს, რასაც თავიდან გაძლევდა. მეურს ვიკვლევდი იმ ნივთიერებებს, რასაც ვიღებდი, ყველაფერი წავიკითხები ფაქტობრივად, რაც იმ ეტაპზე შეიძლებოდა, რომ ვითომ ეს რაც დამოკიდებულების რისკი მაქსიმალურად ჩამეხშა. მეგონა რომ რაც მეტი ინფორმაცია მექნებოდა, მე ყოველ წყალ ჭიანი ვიქნებოდი და მე არ მომივიდა და ის რაც ყოველსხვა დანარჩენს მემართება. არსებული ნივთიერების დოზას ვამატებდი, ან რაღაც სხვას დავამატებდი, კიდე სხვა საბოლოო ჯამში, ალბათ ათმაგად უარეს შფოთვა მქონდა დეპრესიაც რა, ის პერიოდი რაც გამოიყენებინა ბუნებრივი განვითარებისთვის, პირიქით ჩამორჩა ამ განვითარებას, პიროვნულ ბზდას, თუნდაც კარიერულ წინსვლას, ადამიანებთან, ოჯახთან, სოციუმთან ურთიერთობაში ყველაფერს ჩამორჩი. ერთხელ მოვიხმარე ერთი კონკრეტული ნივთიერება და მე არ ვიცი, რომ ეს შესაძლებელი იყოს დაკავშირებული. Ну, ვიცოდი, სადაც ცხადია, რომ ანტიდეპრესანტებთან არ ღირს ეგეთი რაღაცების შერევა. Უბრალოდ, როცა ადიქცია გაქვს უკვე ჩამოყალიბებული, ძალიან რთულია, რომ გააკონტროლო ეგეთი რაღაცა და როცა მივიღე, ძალიან ბუნდოვნად მახსოვს. რაღაც წავიქეცი, გული მერეოდა, ვითიშებოდი. ყველაფერს აქვს თავისი საფასური და რეალურად საფასურს შენი რაღაცა ფსიქიკით იხდი, რომელიც თავიდან მოყვება, რაღაცნაირად მოყვება და გონია, რომ ყველაფერი ნორმალურად არის და ნორმის ფარგლებშია, მაგრამ გადის რაღაც პერიოდი და ეს რაღაც ლიმიტები გეწურება. აი, დაამოწოს ჰარი პოტერი, ამ ფერს აქვს საკითხულიან ნანახი და მან ერთ-ერთი ყველაზე შემაძრწუნებელი სასჯელი არის, როცა დემენტორი კოცლის და აბსოლუტურად ყველა ბედნიერებას და ბედნიერ მოგონებას გართმევს და რაც გრჩება მხოლოდ ნეგატივია. რადგან აი რაღაც მაგ მდგომარეობაში რომ აღმოუჩნდი, მე ვხვდი რომ რაღაც ისე არისო უკვე და რაღაც შეიცვალა უარყოფითისკენ. ერთ-ერთი ჩემი მოხმარების შედეგად ჩავარდი კომაში. ეს პირველად არ ხდებოდა, მაგრამ სრულიად შემთხვევით გადავჭი. საუბარში იქნება გამომდინარე, რომ ძიმეთ ამოკიდებული ვიყავი მოხმარებებს შორის, ფაქტობრივად უნარო ვიყავი და ხო, შეიძლება ვიწექი უბრალოდ, ან ხო, კონტაქტზე მოკლედ არ გამომდინარე. როცა გავაცნობიერე, რომ აი შეიძლებოდა ჩემი მეგობარი, ჩემი საყვარელი ადამიანი უბრალოდ მომკვდარიყო იმის გამო, რომ აი ამ რაღაც ადიქციასთან ბრძოლაში დამარცხებულიყო, მე ვხვდი რომ ეს იყო უკვე ის რაღაცა, კიდე ეს იყო ის რაღაცა, არ ვიცი, თუ გინდა რომ შეცვალოს სამყარო, უნდა დაიწყო საკუთარი თავის ცვლილებიდან და თუ მინდოდა რომ ჩემს მეგობრებზეც მომეხდინა გავლენა, ჯერ ჩემი თავიდან გამომდინარე უნდა მეჩვენებინა, რომ აი ნახე, მე შემიძლია, მე ხა წავედი და ვარჯიში დავიწყე, მე თუ შევძანე შენს ხო შეგიძლია, მოდი ერთად ვქნათ. ბევრიც დამჭირდა და ბევრჯერ იყო რომ აი მორჩა დამთავრდა და სხვადასხვა გზებით რომ მოდი მარტო იმას მოვიხმარ, მოდი მარტო ამ სიხშირით მოვიხმარ, მოდი მარტო აი ამ რაღაც განსაკუთრებულ შემთხვევაში მოვიხმარ და ნუ ეგ იშვიათად რომ მაგან გაჭრას და რა თქმა უნდა ჩემი ოჯახის და მეგობრების და თედი სამყარო ფაქტობრივად კვერჩი დამიდგა. ჩემი ერთ-ერთი პირველი ნამდვილი წინგადაგმული ნაბიჯი ამ გამოჯანმრთელებაში იყო სარეაბილიტაციო ცენტრი, რომელიც არ ღირს იაფი. ამაზეც ხელი არ მიუწვდება, უმრავლესობას არ მიუწვდება ხელი.
მეც მქონია პირადად ის გამოცდილება, რომ ჩემ მეგობარს სრულად გააზრებულად, სრულად გადაწყვეტილად უნდოდა რომ დაენებებინა მცხოვრებისთვის თავი, ფიზიკურად ვერ ახერხებდა ამას. ერთი, იმიტომ რომ ჯერ დეტოქსი ძვირი ღირს და მერე ნუ რეაბილიტაცია ხავს აერთოთ. და ესე ერთად იქით აქეთ დავდიოდით, რომ რამე შედარებით იაფიანი ვარიანტი თუ არის, რამე უფასო ვარიანტი თუ არის, კი რაღაც მიზერულ მოდენობას სახელმწიფო აფინანსებს, ნახევარი წელი თუ გაიჭირო, შეიძლება დეტოქსზე მოხვდე. რაც ციგიჟე, ანუ ნარკომოხარველი ისეთი მოწყვლადი არის, დღეს უნდა და შეიძლება ხვალ აღარ უნდოდეს. მანდმიდი ხარ ისევ რა, როცა რაღაცას იღებ, გინდა რომ რაღაცა იპოვო ალბათ, ან რაღაცა ის რეალობა რაც არის, არ მოგწონს და გინდა რომ გაექცე რაღაცნაირად. უბრალოდ რაღაცა ამ ნარკოტიკულ ნივთიერებებს კი არ უნდა ებრძოდე და ადიქციას კი არ უნდა ებრძოდე, იმას უნდა ებრძოდე რამაც გამოიწვი, ანუ რეალურად რო დაფიქრდე რატომ იდიან ეს არასრულწლოვანი ადამიანები იქამდე, რომ აი ეს გზა ირჩიონ, იმიტომ რომ ეს ერთხელ არავინ არ იყვიძებს და ამ მაგარია, ეხლა მე ნარკომანი გავხდები, არავინ არ იძახის, ანუ რაღაცა გზით მიდის მაქამდე. ანუ ეს გზები რო იპოვოს და აი ეგეთი ტიპის ფსიქოლოგიური დახმარება რო აღმოუჩინოს ამ ადამიანებს, რომ რეალურად გააცნობიერებინოს, რომ ეგ არ არის გამოსავალი და გამოსავალი ნამდვილად არის, უბრალოდ რაღაცა სხვაშია.